საშინელი სურათი დახვდა ფონდის კორესპონდენტს, როდესაც 10 წლის გიორგისთან მივიდა. ეს არ იყო დრამატული ჟანრის ფილმის კადრი, ეს იყო ბევრად უარესი. აი ისეთი, ძარღვებში სისხლს რომ გაუყინავს ადამიანს. ინვალიდის ეტლში მჯდომი ბავშვი გასართობი ატრაქციონის წინ იდგა და თვალებს ცრემლიანი უყურებდა, როგორ თამაშობდნენ ბავშვები ზუსტად მის წინ. ის კი გაუნძრევლად იჯდა დაჟანგებულ ეტლში. თავის ტვინის დაზიანების გამო მისი სხეული ფაქტობრივად პარალიზებულია. 10 წელი ტანჯვა, 10 წელი ტკივილი, 10 წელი შიში, 10 წელი უიმედობა. ნათქვამია, თვალები სულისარგეაო. ხო და გიორგის თვალებში რომ ჩაიხედოთ, მისი კეთილი სულის ანარეკლს დაინახავთ. გიორგი საბრალო დედა ჯერ სულ რაღაც 29 წლისაა. წარმოიდგინეთ, რამხელა ტკივილს გადიოდა ახალგაზრდა დედა, როდესაც ხედავდა, რომ სხვა დედები ლამაზი ეტლით ასეირნებდნენ თავიანთ შვილებს, თვითონ კი ინვალიდის ეტლით. წამით მაინც წარმოიდგინეთ ეს სცენა, რას გრძნობს ამ დროს დედის გული. ვარ ნათესავებთან, ხანვისთან და ხანვისთან. არ მაქვს აქ მისამართი, არცად არ ვარ ჩაწერილი, ფაქტიურად სახელმწიფო იმის გამო ვერ მეხმარება, რომ აქ არ მაქვს საცხოვრებელი ადგილი. არც წამლებს მიფინანსებს სახელმწიფო, ვერც არაფერს. კეთილო ადამიანებო, გთხოვთ, რომ დამეხმაროთ გიორგიმ ფეხზე რო გაიაროს და თამაში შეძლოს. ბავშვის მდგომარეობა დღითი დღე რთულდება. ყოველი მომდევნო დღე სულ უფრო მეტად აგარგვინებს საბრალო გიორგის ფეხზე გავლის შანსს. დაგვიანებული მკურნალობა, დაგვიანებული ოპერაცია უშედეგოა. მოგმართავთ ყველას, ყველა რეგიონში მცხოვრებ ადამიანებს. გავერთიანდეთ, გავერთიანდეთ სიკეთისთვის, გავერთიანდეთ სიყვარულისთვის, გავერთიანდეთ ბავშვის გადასარჩენად. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.